მე ნათია ვარ, ჯანმრთელი, ჯანსაღი, აღდგენილი, თავისუფალი სული. საპრეშავე სეხნა მინა ნეგატივობა, დისტრუქციობა, სკანიროვა, კაპიროვა, მით უმეტეს ნიჟნიე პარაზიტებს და მაგიჩისკობა ზაპრეშავებს სეხ. ეხლა რა მინდა ვთქვა, ეს სოლომონის პეჩატები როა თუ რაღაცა თუ რაღაცეები რო არის და დრაკონებიო, გერცოგებიო, დიდებული გერცოგები არიანო და კაი გერცოგები არიანო და რაღაცა ეს არის სიცრუე, ანუ ეს არის უბრალო მითოლოგია. პირველ საუკუნეში თუ მეორე საუკუნეში თუ როდესაც ცხოვრობდა ეგ სოლომონი და როდის რა დაინახა, როგორ დაინახა და რა პეჩატები აქვს იმას, ეს ეხლა სხვანაირად იჭერენ ბესებს, სერებს, რებს, გრებს, არხონტებს და ტექნოლოგია განვითარდა და ცივილიზაციები ჯიებითა და ჩიპებით დისტრუქციული კონსტრუქციებით მუშაობენ და ასე რომ შეგვიძლია თავი დავიცვათ, რომ ეს ბესები ან დავბლოკოთ, ან კლეტკაწურმებში ჩავსვათ, ან დავაჯარიმოთ, დაეკარგოთ გერცები მაგალითად, ან რა ქვია, ან ისა რა ქვია, აძერკალივანიება გაუკეთოთ და მანიფესტები, კონტაქტები, კონტრაქტები, პერეხლოსტკები აბნულაიმ სავსემი ი ზაპრეშაიმ სეხ ნამინია ნეგატიობას, დისტრუქციობას. აფერისტული ვალები, ვალდებულებები აბნულაიმ სავსემი ი ზაპრეშაიმ სეხ ნამინია დისტრუქციობასა და ნეგატიობას. და ჩუჟიე ის რა ქვია, ეხლა ეგრეგერიანულ სისტემაში ცხოვრობდა სოლომონი, ისა ცარ სოლომონი, მაგრამ ეხლა ცარ სოლომონიც რეგრესოლოგების და მიხედვით, ასე ვთქვათ, მოღვაწეობს, თავისი პოსოხი აქვს, როგორც არხანგელ მიხაილს დანა აქვს, რაღაცეები აქვს, ზაშიტნი აბალოჩკები და მეკრაბები აქვს. და ეს პეჩატი ცარ სოლომონა, ისა დრაკონი პეჩატი და ბესების პეჩატი რა არის, არ ვიცი. ანუ დრაკონების პეჩატი შეიძლება ეხლა ისა ცარ სოლომონა პეჩატ დრაკონა და მომშორდი მომციდი გასრიალდი აქედან შორსო რა, იძახეს ეს რეგრესოლოგი, მაგრამ ეხლა ეს სხვადასხვა პეჩატები სხვადასხვა ეგრეგიანულ სისტემებშია გაკეთებული და მერე მაგიურად იყენებენ ამას, რომ ვითომ დიდებული გერცოგია და ესეთია და ისეთია და გამოსაძახებლადაც ხმარობენ თურმე ამ პეჩატებს, ამიტომ არ გვინდა ეს პეჩატები და ვთქვათ, რომ რა ქვია, აბნულაემ დაგაორებს მოგომორებს ვიაზებ, ზაპრეშაემ ბესებს, დისტრუქციობას, ნეგატივობას, თავიანთი პეჩატებიანად, კრუტშამუკ იაზიკებია, დისტრუქციული კონსტრუქციებიანად მომშორდით, მომცირდით, ან აძერკალივაიმ ბესებს, ან აციკაემ, ან ბრუცუცუნდებიან, ჯარიმდებიან, ვერ გვეხებიან და ასე შემდეგ. მაგალითად ეხლა ბუფამედია და ლუციფერია, ხო, და კნიაზები არიან, ხო? ეხლა აბნულაიმ დაგავორებს ლუციფერებთან, ბუფამედებთან, კნიაზებთან, მნიაზებთან, რაღაცეებთან, ზაპრეშაიმ სეხ ნამინა ნეგატივობას, დისტრუქციობას. აძერ კალავდებიან მომენტარნო. არტმინია პადარში, აძერ კალივაიმ და აბსოლუტის ცეცხლში დაიწვებიან, აბსოლუტის ულტრაფიოლეტოვი ცეცხლში დაიწვებიან, განიარაღდებიან, ბრუცუცუნდებიან მამენტანო, ვერ მხედავენ, ბრუცუცუნდებიან, აძერკალივაიმ ბრუცუცუნდებიან მამენტანო, ვერ მხედავენ, დაიბლოკებიან, ვერ მხედავენ და გასრიალდებიან ჩემ ბიოველი ბიოპოლიდან შორს. ნატრანსფორმაცი პერევიჩნუ ენერგიებისათვის..